სწავლე მოციქულის წერილი კოლოსელთა მიმართ. თავი პირველი. პავლე, ღვთისნებით იესო ქრისტეს მოციქული და ძმა ტიმოთე, კოლოსაში მყოფ წმიდანებს და მორწმუნე ძმებს ქრისტეში, მადლი თქვენ და მშვიდობა ჩვენი მამა ღმერთისა და უფალ იესო ქრისტესგან. ყოველთვის ვემადლიერებით ღმერთს, ჩვენი უფლის, იესო ქრისტეს მამას, როდესაც თქვენთვის ვლოცულობთ, მას მერე, რაც გვესმა თქვენი რწმენა ქრისტე იესოში და თქვენი სიყვარული ყველა წმიდანის მიმართ. თქვენთვის ზეცაში გამზადებული იმედის გამო, წინასწარ რომ გესმათ სახარების ჭეშმარიტი სიტყვით, რომელიც მოვიდა თქვენთან, როგორც მთელ მსოფლიოში და მოაქვს ნაყოფი და იზრდება ისევე, როგორც თქვენში მოყოლებული იმ დღიდან, რაც ისმინეთ და შეიცანით ღვთისმადლი ჭეშმარიტებაში, როგორც ისწავლეთ ჩვენი საყვარელი თანამსახურის, ეპაფრასგან, რომელიც ერთგულად ემსახურება ქრისტეს თქვენთვის. მანვე გვაუწყა თქვენი სიყვარული, რომელიც სულის ნაყოფია. ამიტომ იმ დღიდან, ეს რომ მოვისმინეთ, ჩვენც განუწყვეტლივ ლოცულობთ თქვენთვის, რათა აღივსოთ მისი ნების შეცნობით, მთელი სიბრძნითა და სულიერი განსჯის უნარით, რათა მოიქცეთ უფლის ღირსად და ყველაფერში ასიამოვნოთ მას, ყოველკვეთილ საქმეში ნაყოფის მოტანით და ღვთის შემეცნებაში ზრდით. მთელი ძალით გაძლიერდეთ მისი დიდების ძლიერებისამებრ, ყოველგვარ მოთმინებასა და სულგრძელობაში სიხარულით. მადლობდეთ მამას, რომელმაც წმიდათა მემკვიდრეობის მონაწილეობის ღირსი გაქვადა სინათლეში, რადგან მან გვიხსნა სიბნელის ხელმწიფებისგან და შეგვიყვანა თავისი საყვარელი ძის სამეფოში, რომელშიც გვაქვს გამოსყიდვა და ცოდვების მიტევება. ვინც არის უხილავი ღვთის ხატება, პირმშო ყოველი ქმნილებისა, ვინაიდან მისით შეიქმნა ყოველი, რაც ცაში და დედამიწაზია, ხილული და უხილავი, ტახტები და მეფობანი, მმართველობანი და ხელმწიფებანი, ყველაფერი მის მიერ და მისთვის არის შექმნილი. ის არის უწინარეს ყოვლისა და ყოველივე მისით დგას. ის არის თავის ხეულისა, რომელიც ეკლესიაა. ის არის დასაბამი, პირმშო მკვდართაგან, რათა მას ჰქონდეს პირველობა ყველაფერში. ვინაიდან სასურველი იყო მამისთვის, რომ მასში დამკვიდრებულიყო მთელი სისავსე, რათა მისი მეშვეობით შემოერიგებინა ყოველი და მშვიდობა დაემყარებინა მისი ჯვრის სისხლით, დედამიწაზე თუ ზეცაში. თქვენც, ოდესღაც რომ გაუცხოებულნი და გონებით მტრები იყავით თქვენი ბოროტი საქმეების გამო, ახლა კი შეგირიგათ თავის ხორციელ სხეულში, მისი სიკვდილის მეშვეობით, რათა წარგადგინოთ თქვენ წმიდები, უბიწონი და უბრალონი თავის წინაშე. ოღონდ თუ დარჩებით მტკიცე და შეურყეველი რწმენაში, და არ გადაუხევთ სახარების იმედს, რომელიც ისმინეთ და ექადაგა ყოველ ქმნილებას ცისქვეშეთში, და რომლის მსახურიც გავხდი მე, პავლე. ახლა კი ვხარობ თქვენს გამო რომ ვიტანჯები და ქრისტეს დაკლებულ ჭირთვავსებს საკუთარი ხორცით მისი სხეულისთვის, რომელიც არის ეკლესია, რომლის მსახურიც გავხდი მე, ღვთის განგებით, თქვენთვის რომ მომეცა, რათა აღვასრულო ღვთის სიტყვა. ეს არის საიდუმლო, რომელიც დაფარული იყო საუკუნეებისა და თაობებისგან და ახლა გაემხილათ მის წმიდებს, რომელთათვისაც ღმერთმა ინება ეცნობებინა, რა არის ამ საიდუმლოს დიდების სიმდიდრე ერებს შორის, რომელიც არის ქრისტე თქვენში, დიდების იმედი, რომელსაც ვქადაგებთ ჩვენ, რათა შევაგონოთ და ვასწავლოთ ყოველ ადამიანს ყოველგვარი სიბრძნე, რათა ყოველი კაცი წარვადგინოთ სრულქმნილად ქრისტე იესოში. ამისთვის ვშრომობ მეც და ვიღწვი მისი ძალით, რომელიც ძლიერად მოქმედებს ჩემში. თავი მეორე. მსურს იცოდეთ, რაოდენ ღვაწლი მაქვს თქვენზე, ლაოდიკიელებზე და ყველაზე, ვისაც ხორციელად არც უხილავს ჩემი სახე. რათა ინუგეშონ სიყვარულით შეერთებულმა მათმა გულებმა, სრულქმნილი გონიერების ყოველგვარი სიმდიდრის მისაღებად, რათა შეიცნონ ღვთისა და მამის და ქრისტეს საიდუმლო, რომელშიც სიბრძნისა და ცოდნის ყოველგვარი საუნჯია დაფარული.
ამას იმიტომ გეუბნებით, რომ დამაჯერებელი მჭერმეტყველებით არავინ შეგაცდინოთ. ვინაიდან, თუმცა ხორციელად შორს ვარ თქვენგან, სულით თქვენთან ვიმყოფები და მიხარია, რომ ვხედავ თქვენს წესიერებას და თქვენი რწმენის სიმტკიცეს ქრისტეში. ამიტომ, როგორც მიიღეთ ქრისტე იესო უფალი, ასევე იარეთ მასში ფესვგადგმულებმა და მასში აღშენებულებმა. როგორც გისწავლიათ, რწმენით გულდაჯერებულებმა და გარდამეტებული მადლიერებით. იფხიზლეთ, არავინ წარგატყვევოთ ფილოსოფიითა და ამაო ტყუილებით. ადამიანური გადმოცემებისა და სამყაროს სტიქიათა მიხედვით და არა ქრისტეს მიხედვით. ვინაიდან სხეულებრივად მასშია დამკვიდრებული ღვთაებრიობის მთელი სისავსე. და სრულქმნილ ნიხართ მასში, ვინც ყოველი მთავრობისა და ხელმწიფების თავია. რომელშიც წინადაცვეთილ ნიცხართ ხელთუქმნელი წინადაცვეთით, ხორცის ცოდვილი ბუნების მოშორებით, ქრისტეს მიერ წინადაცვეთაში. მასთან ერთად დამარხულნი ნათლისღებაში, მასთანვე აღდგებით ღვთის მოქმედებისადმი რწმენით, რომელმაც მკვდრეთით აღადგინა იგი. და თქვენც, მკვდრები რომ იყავით დანაშაულსა და თქვენი ხორცის წინადაუცვეთლობაში, გაგაცოცხლად მასთან ერთად და მოგვიტევა ყველა შეცოდება. გააუქმა ჩვენს წინააღმდეგ მომართული დებულებათა ხელწერილი, აიღო იგი შუა გულიდან და ჯვარს მიამსჭვალა. განაიარაღა მთავრობანი და ხელმწიფებანი. საჯაროდ შეარცხვინა და ჯვრით იზეიმა მათზე გამარჯვება. ამიტომ, ნურავინ გაგჭით თქვენ საჭმლისა თუ სასმლისთვის, ან რაიმე დღესასწაულისთვის, ან და ახალ მთავრობისა და შაბათებისთვის. ეს მომავლის ჩრდილია, სხეული კი ქრისტესია. ნურავინ დაგაკარგვიდებთ ჯილდოს, ცრუთავმდაბლობითა და ანგელოზებისთვის მსახურებით. ვინც ეპოტინება იმას, რაც არ უნახავს და ფუჭად მედიდურობს თავისი ხორციელი გონებით. არ ეჭიდება თავს, რომლისგანაც არის მთელი სხეული, სახსრებითა და კავშირებით შეერთებული და უზრუნველყოფილი და იზრდება ღვთიური ზრდით. თუ ქრისტესთან ერთად მოუკვდით წუთისოფლის სტიქიებს, წუთისოფელში მცხოვრებთა მსგავსად რაღად ემორჩილებით მათ. ნუ მიეკარები, ნუ იგემებ, ნუ შეეხები, და რადგან ეს ყველაფერი კაცთა დადგენილებებისა და მოძღვრების მიხედვითაა, მათ გამოყენებას ხრწნილება მოაქვს. ყოველივე ამას მხოლოდ გარეგანი სახე აქვს სიბრძნისა, თვითნებურ მსახურებასა და თავმდაბლობაში და სხეულის დაძაბუნებით, არა რაიმე ღირსებისათვის, არამედ ხორცის დასაკმაყოფილებლად. თავი მესამე. ამრიგად, თუ ქრისტესთან ერთად აღსდექით, ეძიეთ რაც მაღლაა, სადაც ქრისტესის ღმერთის მარჯვნივ. ზეციერზე იფიქრეთ და არა მიწიერზე, ვინაიდან თქვენ დაიხოცეთ და თქვენი სიცოცხლე დაფარულია ქრისტესთან ღმერთში. და როცა გამოჩნდება ქრისტე, თქვენი სიცოცხლე, მაშინ თქვენც გამოჩნდებით მასთან ერთად დიდებით. მას მოაკვდინეთ თქვენი მიწიერი ასოები. სიძვა, უწმინდურება, ვნება, ბოროტი გულის თქმა და ანგარება, რაც კერპმსახურებაა, რომელთა გამოც ღვთის რისხვა მოდის ურჩობის ძეებზე. ოდესღაც თქვენც ასე დადიოდით, როცა მათში ცხოვრობდით. ახლა კი განიშორეთ ეს ყოველივე. რისხვა, მძვინვარება, ბოროტება, გმობა, თქვენი ბაგეების ბილციტყვაობა. ნუ იცრუებთ ერთი მეორის მიმართ, რადგან შემოძარცული გაქვთ ძველი კაცი მის საქმეებთან ერთად. და შემოსილ ნიხართ ახლით, რომელიც განახლებულია შემეცნებით მისი შემოქმედის ხატისამებრ, სადაც არ არის არც ბერძენი, არც იუდეველი, არც წინადაცვეთა, არც წინადაუცვეთლობა, არ არის ბარბაროსი, სკვითი, მონა და თავისუფალი, არამედ ქრისტია ყოველივე და ყოველივეში. ამიტომ, როგორც ღვთის რჩეულებმა, წმიდებმა და საყვარლებმა, შეიმოსეთ მოწყალება, სახიერება, თავმდაბლობა, სიმშვიდე, სულგრძელობა. შეიწყნარეთ ერთი მეორე და მიუტევეთ ერთმანეთს, თუ ვინმესთან რაიმე სადავო აქვს ვინმეს. როგორც ქრისტემ მოგიტევათ, თქვენც ასევე მიუტევეთ. და ყოველივე ამას დაურთეთ სიყვარული, რომელიც ყველაფერს აკავშირებს და სრულყოფს.
და ბატონობდეს თქვენს გულებში ქრისტეს მშვიდობა, რომლისკენაც ერთ სხეულად ხართ მოწოდებულნი და იყავით მადლიერნი. უხვად დამკვიდრდეს უფლის სიტყვა თქვენში სრული სიბრძნით. ასწავლეთ და შთააგონეთ ერთმანეთი ფსალმუნით, გალობით და სულიერი სადიდებლებით, და უგალობეთ ღმერთს თქვენს გულებში მადლიერებით. რასაც არ უნდა აკეთებდეთ სიტყვით თუ საქმით, ყოველივე გააკეთეთ უფალიესოს სახელით და მის მიერ მადლობდეთ ღმერთს. ცოლებო, დაემორჩილეთ თქვენს ქმრებს, როგორც უფალშია საკატრისი. ქმრებო, გიყვარდეთ თქვენი ცოლები, დანო იქნებით სასტიგნი მათ მიმართ. შვილებო, დაემორჩილეთ თქვენს მშობლებს ყველაფერში, ვინაიდან ასია მოსაწონი უფალში. მამებო, ნუ გააღიზიანებთ თქვენ შვილებს, რათა გულები არ დაუძაბუნდეთ. მონებო, ყველაფერში დაემორჩილეთ თქვენს ხორციელ ბატონებს, არა მოჩვენებითი სამსახურით, როგორც კაცთ მაამებლებმა, არამედ გულწრფელად, როგორც ღვთის მოშიშებმა. ყოველივე, რასაც აკეთებთ, მთელი გულით გააკეთეთ, როგორც ღვთისთვის და არა კაცისთვის. იცოდეთ, რომ მემკვიდრეობას მიიღეთ უფლისგან საზღაურად, ვინაიდან უფალ ქრისტეს ემსახურებით. ხოლო ვინც უსამართლოდ მოიქცევა, იგი მიიღებს თავისი უსამართლობისთვის. მასში არაა პირმოთნეობა. თავი მეოთხე. ბატონებო, სწორად და სამართლიანად მოებყარით მონებს. იცოდეთ, რომ თქვენ წყავთ უფალი ზეცაში. იყავით მტკიცენი ლოცვაში და მადლიერებით იფხიზლეთ მასში. ჩვენთვისაც ილოცეთ, რათა სიტყვის კარი გაგვიღოს ღმერთმა, ქრისტეს საიდუმლოს საუწყებლად, რისთვისაც შებორკილი ვარ, რათა ისე გავაცხადო იგი, როგორც მართებს, რომ ვაუწყო. ბრძნულად მოიქეცით გარეშეთა მიმართ და გამოისყიდეთ დრო. ყოველთვის მადლიანი იყოს თქვენი სიტყვა, მარილით შეზავებული, რათა იცოდეთ, ვის რა პასუხი გასცეთ. ჩემს შესახებ ყველაფერს გაცნობებთ ტვიქიკოსი, საყვარელი ძმა, ერთგული მსახური და თანამონა უფალში, რომელიც იმისთვის გამომიგზავნეთ, რომ შეიტყოთ ჩვენი ამბავი და ნუგეშისცეს თქვენს გულებს ონისიმესთან, ერთგულ და საყვარელ ძმასთან ერთად, რომელიც თქვენ ნაირია. ისინი გიამბობენ აქაურ ამბებს. მოკითხვას გითვლით არისტარქოსი, ჩემთან ერთად მყოფი ტყვეობაში, და მარკოზი, ბარნაბას დისწული, რომლის შესახებაც მოგივიდათ უწყება. თუ მოვიდეს თქვენთან, მიიღეთ მეთქი. ასევე იესო, იუსტოსად წოდებული, ორივე წინა დაცვეთილთაგანია. მხოლოდ ესენი თანაიღწოდნენ ღვთის სამეფოსთვის, რომლებიც ნუგეშის ცემად მექცნენ. მოკითხვას გითვლით თქვენიანი ეპაფრა, ქრისტე იესოს მონა, რომელიც მუდამ იღწვის თქვენთვის ლოცვებში, რათა მოწიფულნი და მტკიცედ დაჯერებულნი წარსდგეთ ღვთის სრულ ნებაში. რადგან უმოწმობ მასზე, რომ დიდი გულშემატკივარია თქვენი და მათი, ვინც ლაოდიკიასა და იერაპოლშია. მოგიკითხავენ საყვარელი მკურნალი ლუკა და დემასი. მოიკითხეთ ლაოდიკიელი ძმები, ნიმფა და მისი საშინაო ეკლესია. როცა ამ წერილს წაიკითხავენ თქვენთან, ისე მოიქეცით, რომ ლაოდიკიელთა ეკლესიაშიც წაიკითხონ, ხოლო რომელიც ლაოდიკიელთათვისაა გაგზავნილი, თქვენც წაიკითხეთ. უთხარით არქიპოს, ფხიზლად იყავი, რომ უფლისგან მიღებული მსახურება შეასრულოთქო. მოკითხვა ჩემი პავლეს ხელით, გახსოვდეთ ჩემი ბორკილები. მადლი თქვენთან. ამინ.